მადლობა სალომეს და ამ წუთ ეფში თამბაკოს მოხმარებასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი მეორე მოსმენით მუხლობრივად განიხილავს კომიტეტის აპარატის ინფორმაციით ხდომაზე დასაწრებად ქვეყანას ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტთა ჯგუფი ეწვია კომიტეტ ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი წესრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ელენე შუადღე მშვიდობის გისმით ეკა ჯანდაცვის კომიტეტზე მიიღეს გადაწყვეტილება რომ კანონპროექტი რომელიც ეხება თანხმაქოს კონტროლის შესახებ დოკუმენტს მასი მეორე მოსმენით განხილვა გადაიდოს 3 მაისის ხოლო შეხვედრა რომელსაც როგორც აღნიშნე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტები ესწრებიან სამუშაო ფორმატში გაგრძელდეს დღეს კანონპროექტის ინიციატორს პარლამენტარ გუგული მაღრაძეს კიდევ ერთხელ მოუწია განმარტებების გაკეთება რა იცვლება აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით როგორც ცნობილია თამბაქოს რეკლამირება იგრძელება როგორც თამბაქოს სატელევიზიო ასევე გარერეკლამირება მათ შორის ბანერებზე და ასევე სარეალიზაციო ობიექტების დახლებზე, ასევე თამბაქოს მოწევა იკრძალება დახურულ შენობებში და საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში. ცვლილებები შედის ადმინისტრირების პროცედურებშიც, კერძოდ 2000 ლარამდე ჯარიმის გამოწერის შემთხვევაში სახელმწიფო სახის ამოსაღებად აღარ დასჭირდება სასამართლოს მიმართოს. ასევე როგორც გუგული მაღრაძე განმარტავს, თამბაქოსთან არის გაიგივებული ელექტროსიგარეტიც, აღნიშნული ცვლილებები შეეხება აღნიშნულ პროდუქტსაც, ცვლილებები ეხება ასევე თამბაქოს წარმოებელი კომპანიების ვებგვერდთან წვდომის შეზღუდვაზე, როგორც გუგული მაღრაძემ განმარტა, ცვლილებები შეეხება ფილმებში კონკრეტულად თამბაქოს მოხმარების ამსახველი კადრების რეგულირებას აღნიშნულთან დაკავშირებით. რა ფორმით განხორციელდება აღნიშნული რეგულირება? კვირის ბოლოს მიიღებს გადაწყვეტილებას სამუშაო ჯგუფი, როგორც ცნობილი გახდა მთავრობას 17 გვერდიანი შენიშვნები აქვს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. აღნიშნული დოკუმენტი მთავრობამ უკვე გადმოუ გადაუგზავნა საქართველოს პარლამენტს, მთავარი შენიშვნა ეხება კანონპროექტის ამოქმედების ვადებს და ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ კანონპროექტის განხილვებს არ ესწრება თამბაქოს ინდუსტრია და სწორედ აღნიშნულს ეხება მთავრობის შენიშვნა. ისინი არ ეთანხმებიან სამუშაო ჯგუფის ამ გადაწყვეტილებას და აცხადებენ, რომ ეს დააზარალებს როგორც თამბაქოს ინდუსტრიას, ასევე ეს გავლენას იქონიებს ქვეყნის ეკონომიკაზეც. როგორც ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელმა განმარტა, ისინი აპირებენ, რომ რიგი შენიშვნები, რაც გადაუგზავნა მთავრობა საქართველოს პარლამენტს გაითვალისწინონ, მათ შორის საუბარია კანონპროექტის ამოქმედების ვადებზეც. თვითონ კანონის ასრულების ძირითადი ნაწილი დამოკიდებული იქნება სწორედ იმ ორგანიზაციების ხელმძღვანელობაზე, იურიდიული პირების, ანუ ეს ოფისი იქნება თუ იქნება ასე თქვა სამასპიდლო ბიზნესი თუ სასტუმრო, იქნება იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელობაზე პასუხისმგებლობა თუ ამ აღასრულოს, ხოლო კონტროლს განახორციელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გარკვეულწილად და გარკვეულწილად ასე ფიქრობთ, რა როლი შეიძლება ჰქონდა შემოსავლების სამსახურს თუ გარემოქმედების ინსპექციას. ნახოთ ამაზე კონსულტაციები გარკვეულწილად. პირველივე ზომა, რომელიც იქნება მაგალითად თამბაქოსგან თავისუფალი, ანუ თამბაქოს ბოლისგან თავისუფალი საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილების შენობები, ეს იქნება ერთი წელი მინიმუმ და შევა მაისიდან მომდაკო გახლავთ ნომერ პირველი კულელი დღეს ქვეყანაში 22% სიკვდილობის საქართველოში გამოწეულია თამბაქოს უშუალო ზიანით გამოწეული იმ დაავადებებით, რომელსაც აპირობებს თამბაქო როგორც მთავარი რისკ ფაქტორი. ამიტომ ჩვენ უნდა გავითავისოთ, რომ რაც ალე იქნება ეს გადაწყვეტილებები მიღებული, მით თითოეული ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა დაიზოგება. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ემხრობა იმ კანონპროექტების ინვერსიას, რომელიც დღეს პარლამენტშია. თავრობის შენიშვნები მივიღეთ ჩვენ, ჩვენ წინაკვირაში ჰქონდა შეხვედრა თავრობის წარმომადგენლებთან, მინისტრის მოადგილეებთან, სხვადასხვა უწყების, რომელიც ამ საქმიანობაში უშუალოდ არიან ჩართული და რიგი შეთანხმებებს მივაღწიეთ. ჩვენ კიდევ ველოდებით პარასკევისთვის უკვე რას თავარია თავრობის შეფედულებას იმის შესახებ, თუ ვინ იქნება ამასრულებელი. ყველაზე დიდ, ასე ვთქვათ, გამოწვევას ჩვენთვის წარმოადგენს ის, რომ აღმასრულებელი სტრუქტურები, რომელიც ამ კანონს აღასრულებენ, იყოს ზუსტად და კარგად განსაზღვრული მათი ფუნქციები, მათი მოვალეობები, მათი საუბა იყოს, რომ ეს კანონი მართლა არ დაჩეს ქაღალდზე და რეალურად იმუშაოს. თუ ჩვენ არ განახორციელებთ მკვეთრი ცვლილებები, მივიღებთ ისეთივე სანახევრო შედეგებს, რომლებიც აქამდე იყო ქვეყანაში. რასაც არანაირი გავლენა არ მოუხდენია კანონის სანიშნავი არსებობს ხახალძე, რომლის აღსრულება არ ხდება. კანონი, რომელიც უნდა შესრულდეს იმ ფორმით, იმ სახით, რაც იყო მიღებული პარლამენტის პირველი მოსმენის შემდეგ, არის მხოლოდ ის, რაც შეიძლება იყოს საქართველოს მოსახლეობისათვის მისაღები.
კანონპროექტის აღნიშნული ფორმით მიღებას არ ემხრობა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც, როგორც ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი. ჩვენთან საუბარში განმარტავს კონკრეტულად მათი თავი შენიშვნა შეეხება კანონპროექტის ამოქმედების ვადებს და ის მიიჩნევს, რომ ბიზნეს გონივრული ბადა უნდა მიესეს, რომ აღნიშნული რეგულაციებს მოერგოს. არავინ არის წინააღმდეგი, რომ სახელმწიფო მიიღოს ზომები, რომელიც მიმართული იქნება თამბაქოს მოხმარების შემცირებისკენ, მაგრამ იმ ფორმით კანონპროექტის მიღება რა ფორმითაც არის წარმოუდგენელი, წარმოუდგენელია, დაუშვებელი არის. პირველ რიგში, როგორც პირველი უნდა აღნიშნოთ, რომ ამოქმედების ვადები არის გადასახედი. არ შეიძლება ასეთი ამ ტიპის შეზღუდვები, აკრძალვები და ვალდებულებები ამოქმედოს ან დაუყოვნებლივ, ან მცირე ვადებში. ამის არანაკლებერსტიანი ვადები უნდა იქნეს დადგენილი. არის კიდევ მთელი რიგი ნორმები გარდა ამოქმედების ვადებისა, რომელზეც ჩვენ წინააღმდეგობას უწევთ. ეს არის მაგალითად ზიანის ანაზღაურების პრინციპი დგინდება კანონპროექტის, რაც არის წარმოუდგენელი საქართველოსთვის. ეს იქნება ძალიან ცუდი პრეცედენტი, ეს საფუძველს დაუდებს ძალიან ცუდ პრაქტიკას სასამართლოში და ეს ნორმა ფიქრობთ რა არის ამოსაღები. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონპროექტის რიგი მუხრები ძალაში შევა 2018 წლიდან 2020 წლის ჩათვლით. კონკრეტულად საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწება აიკრძალება 1 წლის შემდეგ, ანუ ძალაში შევა აღნიშნული მუხრი 2018 წლის მაისიდან, რაც შეეხება კომიტეტს სამშაო შეხვედრა. ჯანდაცვის კომიტეტში ამ წუთებშიც გრძელდება, ამ წუთებში დეპუტატები უსმენენ სოფლის ჯანდაცვის ორგანიზაციის მოწვეულ ექსპერტებს. მადლობა ელენე გოგბერაშვილი, საუბრობდა ამ საქმის კურსზე.